იცინას მიხვდი. არა. შენ ერთი პატარა ბიჭი ხარ და არ იცი რა სლავარაკობ. დიდი მადლობა. არაფრის. ბოსტონის გარდა სად მეყოფილ ხარ? არა. რომ ვკითხო ხელოვნებაზე რას ფიქრობ, მეთქი ალბათ დაძრულებით მიაბობ ყველა წიგნის შესახებ, რაც ხელოვნებაზე წაგიკითხავს. იცნობ მიქელანჯელოს, ბევრი რამ იცი მის შესახებ, იცნობ მის ნაშრომებს, პოლიტიკურ შეხედულებებს, იცი როგორი დამოკიდებულება ჰქონდა რომის პაპთან, იცი მისი სექსუალური ორიენტაცია, იცნობ მის ნამუშევრებს. მაგრამ დარწმუნებული ვარ, არ იცი როგორი სუნია სიქსტის კაპელაში, იქ არასდროს ყოფილხარ. საკუთარი თვალით არ გინახავს, როგორ არის მოხატული მისი გუმბათი. ქალებზე რომ ვკითხო რამე, ალბათ მეტყვი რას ფიქრობ მათ შესახებ. შეიძლება სექსიც ჰქონია ბევრთან, მაგრამ შენ წარმოდგენა არ გაქვს, რა გრძნობაა, როცა დილით ქალის გვერდით იღვიძებ და ბედნიერი ხარ. კი, მაგარი ბიჭი ხარ. რომ ვკითხო ომზე რას ფიქრობ, მეთქი შექსპირიდან მეტყვი ციტატებს. ასე არის: ოისე ბრძოლა, მეგობრებო. მაგრამ შენ არ ყოფილხარ ომში. არ იცი, რა საშინელებაა ხელში, რომ ჩაგაგდება მეგობარი. სიყვარულის შესახებ რომ ვკითხო, სომეცსა მიკითხავ, მაგრამ არ იცი რა არის, როცა თვალებში უყურებ ქალს. შენ არ ყოლია ქალი, ვისთანაც ბედნიერი იქნებოდი. არ ქონია განცდა, რომ ღმერთმა სპეციალურად შენთვის გამოგზავნა დედამიწაზე ანგელოზი, რომელიც ჯოჯოხეთისგან გიხსნის. არც ისიცი რა ბედნიერებაა, როცა თავად ხარ მფარველი ანგელოზის აყვარელი ქალისთვის, როცა მთელი არსებით გიყვარს ვიღაც მზად ხარმასთან, ერთად გამოსცადო ყველაფერი, ყველა უბედურება. არ იცი რა ძნელია ორი თვე საავად ლოპოშის გამზე ძილი, როცა მისი ხელი ხელში გიჭირავს. ექიმები კი შენს თვალებში კითხულობენ, რომ ნახველთათვის დაწესებული საათების განრიგ შენთვის მნიშვნელობა არ აქვს. შენ არ იცი რას ნიშნავს ძვირფასი ადამიანის დაკარგვა, რადგან ამას მხოლოდ ის გაიგებს, ვისაც საკუთარ თავზე მეტად უყვარს სხვა ადამიანი. ალბათ არავინ ყვარებია ასე ძლიერად. იყურებ და ვერ ვხედავ განათლებულ თავდაჯერებულ ადამიანს. მე ვხედავ პატარა შეშინებულ ქვეშაფსია ბიჭს. შენ გენიოსი ხარ, უელ. ამას არავინ ვერ ყურს. შეიძლება ბევრი ვერ ამჩნევს შენს შესაძლებლობებს. შენ მიგაჩნია რომ ყველაფერი იცი ჩემ შესახებ, იმიტომ რომ ჩემი ნახატი ნახე და მთელი ჩემი ცხოვრება სააშკარაოზე გამოიტანე. ობოლი ხარ არა? ვიცი რომ ძიმე ბავშვობა ქონდა. ვიცი რას გრძნობ, ვინ ხარ შენ. ოღონდ იმიტომ კი არა, რომ ოლივერ ტვისტი მაქვს საკითხული. ეგ წიგნი შეიძლება შენ დაგიხმაროს. ეს მე ყველაფერი ფიხებზე მგიდე, იცი რატომ? იმიტომ რომ მე შენგან ისეც ვერაფერს ვისწავლი, რასაც წიგნებში ვერ წავიკითხავ. სანამ შენ თვითონ არ მოისურვებ, რომ შენ შესახებ მიამბო. როცა ამას გადაწყვეტ, მე გავაგრძელოთ საუბარი.